Vaši juari nu tubizis tamak avshirebeli mukhran machavariani skucha ekstviani pauzis shemdeg gaixna dgheidan avtomobilebs ak gadaadgileba orkhrivi mimartulebit usavtkhot sheuzliat. Mimdinare tsilis 15 marts am territoriaze 18 metrze meti sighrmis napralebi gachnda. Mati sigane qovoldghiurat 5 santimetrit izrdeboda. Daido daskna, rom perdobis chamoshlis seriozuli sapthi arsebobda. Mosakhleobis usapthkhoebis miznit 16 martidan aghnichnul territoriaze saavtomobilo mozdraoba srulat cheizghuda. Am periodis ganmavlobashi ki perdobis gamagrebiti samushaoebi mimdinareobda. Სამუშაოები დამთავრებულია, საგზაო ინფრასტრუქტურა მოწყობილი არის, აქ ხაზი მინდა გაუსვას, რომ გაუსვა იმას, რომ პოლიტიკური სპეკულაციები არ მოყვეს. Გზა დაგებულია მხოლოდ ქვედაფენებში, მანამ სანამ ის დარჩენილი სამუშაოები ფერძე რაც მიმდინარეობს, ეს გზა იქნება ამ მდგომარეობაში, როდესაც უკვე ყველანაირი სამუშაოები დასრულებული იქნება, მძიმე ტექნიკა გაყვანილი იქნება, შემდეგ მოხდება ქვედაფენებში გზის დაგება. Მანამდე ადამიანებს უკვე ყოველდღიურად შეუძლიათ გამოიყენონ ეს საავტომობილო გზა, ორმხრივი მოძრაობა აღდგენილია. Machavarianis kuchazi avtomobilit gadaadgileba akhla ukve usaptkhoa. Chatarda qvela preventsiuli ghonitsieba imistvis, rom titeouli mokhalakis usaptkhoeba, vints am kuchit isargeblebs datsuli igos. Dedakhalaki ki mozraobisgan ganitvirteba. Machavarianis kucha aris ert-erti tsentraluri gzagamtari khalakistvis gansakutrebit ზედა საბურთალოსთვის, საბურთალოს ზედა ნაწილისთვის, შესაბამისად ამ ქუჩის ჩაკეტვამ გარკვეული უარყოფითი გავლენები იქონია მიმდებარე ქუჩებზე, როგორიც არის ნუცუბიძე, საბურთალოს ნაწილი, ვაშლიჯვარი და ასე შემდეგ. ვაშლიჯვრის მოსახლეობა და ასევე მიმდებარედ არსებული მაცხოვრებლებისთვის იქნება ტრანსპორტის მოძრაობის ნაწილს გულისხმობ განტვირთვა. Imistvis, rom ფერდობი ჩამოშლისგან დაცული ყოფილიყო გამაგრებითი სამუშაოები ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა, ქვეკონტრაქტორ კომპანიებთან ერთად განახორციელა. Თითოეული ნაბიჯი სპეციალურად შექმნილი კომისიის გადაწყვეტილებების შესაბამისად გადაიდგა. Პირველ რიგში რაღაც მასა მოიხსნა თვითონ ამ ფერდიდან, რომელიც განთავსდა ამ ფერდის წინ, რომელმაც გარკვეულწილად შეაკავა, ასე ვთქვათ, ფერდის მეწრული ფერდის მოძრაობა. Ამის შემდეგ პარალელურად მიმდინარეობდა კვლევები და დეტალური პროექტი გაკეთდა, რომელმაც გაიარა ლევან სამხარეულის სახელობის ექსპერტიზა და შემდეგ უკვე ამ დაექსპერტებული პროექტის მიხედვით დაიწყეთ სამუშაოები. ამჟამად დიდი ნაწილი სამუშაოების, უმეტესი ნაწილი დასრულებულია. დღეს მოხდა პირველი კვანძის ძირითადი სამუშაოების დასრულება, გაიხსნა ორმხრივი მოძრაობა. პრაქტიკულად ეს არის პირველი სამუშაოები ქვედაფენებში გაიხსნა. რა თქმა უნდა, უახლოს მომავალში მთლიანად მოხდება ზედაპირის ზედაფენა, ასე დაგება, როცა უკვე მთის გამაგრების სამუშაოები დამთავრდება იმ შემდეგ. ექვსთვიანი დისკომფორტი დასრულდა. მუხრან მაჭავარიანის ქუჩაზე გადაადგილება ახლა უკვე თავისუფალი და უსაფრთხოა.